Dushetis rayonshi koalitsia Kartuli otsnebis majoritarobis kandidatis Irakli Tripolskis mosakhleobastan shekhodraze adgilobrivi gamgeobis tanamshomlebi organizebulad gamotsvadne. Natsionaluri mozdraobis tsevrebi da svadasva sajaro samsakhuris khelzvaneli pirebi shekhodris chashlas tsilobne. როგორც ეთყობა გამგეობამ და მათმა ხელმძღვანელობამ მობილიზება გაუკეთეს მთელი დუშეთის წარმომადგენლობას, მათ მხარდამჭერებს და მოიყვანეს აქ და მოაგზავნეს სიტუაციის შესაშლელად. შეგნებულად ზაბავენ სიტუაციას, სვავენ პროვოკაციულ შეკითხვებს და ცდილობენ რომ არიონ სიტუაცია. არაფერი, ხალხი მაყოფილია, ვინც მოვიდა, მოისმინა ბატონი ირაკლი ტრიპოლსკის დაუსვა კითხვები და მოისმინა პასუხები. ჩვენ გავაგზავნებთ ამ შეხვედრებს, მივალთ ყველა უბანში, მივალთ ყველა სოფელში.